გამარჯობათ, მე გახლავართ ისწავლე ენის ადმინისტრატორი. ამ ვიდეო გაკვეთილში კი გასწავლით დლესაიტზე ვინმესთვის მოდერის ადმინის ან სხვა სტატუსის მიცემას. ამისთვის შევიდეთ საიტის ადმინ პანელში, შემდეგ მართვის პარამეტრები და შევიდეთ აი აქ, მომხმარებლები. აი აქ ამოგვიგდო მხოლოდ ადმინები, ახლა უნდა მოვზემნოთ მომხმარებელი. აქ ჩავწეროთ მომხმარებლის ნიკი თუ როგორც არის დარეგისტრირებული. და მიცეთ ზებნას. მეტი აუცილებელი არაფერი არ არის. აი ამოგვიგდო და ან წაშლა, ის არის წაშლა, მაგრამ ჩვენ გვინდა ეხლა შეცვლა. ვაწვევით შეცვლას და აქ უცვლით ყველაფერს. მაგრამ ჩვენ ეხლა გვინდა ჯგუფის შეცვლა. ამისათვის უნდა ავირჩიო სასურველი ჯგუფი, მაგალითად აფლუადერი. და მივცეთ შენახვას. ეხლა შევამოწმოთ Filex აფლუადერი. ეს იყო ჩვენი ვიდეო გაკვეთილი. ბევრისთვის ალბათ ნაცნობი, მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, იმიტომ გადავიღე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თუ რამე კითხვა გექნება, დაწერეთ კომენტარის სახით. ისწავლე ინა.